Дилам შვიდობისა საქართველო დღეს გიერთდებით ნამდვილად დახონძლული რჩევებით ჩემთვის პირადად როგორც იცით პირველი ორსულობაა და ამ საკითხში მეც ახლა ვერ ყვევი შესაბამისად წარმოდგენა არ მქონდა თუ რა პროდუქტები არის საჭირო სამშობიაროში წასაღებად დარწმუნებული ვარ რომ ჩემს მსგავსად ახლა მაყურებლებს შორის არაერთი ორსულია სწორედ ამიტომ ეს საქმე PSP-მ გაგვიმარტივა რადგან დღეს გვექნება სამშობიაროში წასაღები პროდუქტების განხილვა Первый раз меня китхат არის ის, რომ ჩემს წინ წარმოდგენილი ეს პროდუქტები არის ლანსინოსა და დოძიეს ბრენდის და სწორედ ფრანგული ბრენდით დოძიე მინდა დავიწყო. Ის 1958 წლიდან არსებობს. ბრენდი ზრუნავს ორსულობის პირველივე დღეებიდან, ქალებზე და დაბადების პირველივე წამებიდან ბავშვებზე. Მას აქვს როგორც კლასიკური ხაზი, ისე მშრალი კანის მოვლის და ჩულ ბავშთა კანის ბიოორგანული ხაზი. Ამ შემთხვევაში ჩვენთან არის წარმოდგენილი ორგანული ხაზიდან დასაბანი გელი პირველი პროდუქტი მინდა ახლა წარმოგიდგინოთ ეს არის 3-1-ში რომელიც გამოიყენება 0-თვიდან 3 წლამდე აღსანიშნავია რომ ნაზად და ეფექტურად წმენს კანს და მისი ყოველდღიურად გამოყენების შემთხვევაში არაშრობს ჩვილის კანს რაც ასევე მნიშვნელოვანია ეს შეფუთვა არის გადამუშავებადი შესაბამისად არის სრულიად უსაფრთხო და ეკოლოგიაზეც ზრუნავს მოკლედ ეს ბრენდი. Ასევე შემდეგი პროდუქტიც არის დოძიეს ორგანული დამატენიანებელი საცხი სახის ტანისა და ხელებისთვის შექმნილია 99% ბუნებრივი წარმოშობის ინგრედიენტებისგან არის ჰიპოალერგიული და უსუნო. Რაც შეეხება ჩვენს მომდევნო პროდუქტს ასევე ჰიპოალერგიული არის დოძიეს სველი ხელსახოცით რომელიც არის ყალზე დაფუძნებული ის იცავს კანს გაღიზიანებისგან შემოწმებულია რა თქმა უნდა დერმატოლოგთა მიერ აღსანიშნავია ისიც რომ აღნიშნული პროდუქტი არის ბიოდეგრადირებადი აი ეს კი არის დოძიეს საფენქვეშა კრემი მისი სქელი და კრემისებური ტექსტურა უზრუნველყოფს ბავშვის კანის მაქსიმალურ დაცვას რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი არის ჩვილებისთვის და ბოლო პროდუქტი რომელიც ამ შემთხვევაში დოძიეს ბრენდისგან მინდა წარმოგიდგინოთ არის უკვე აი ეს მკერდის აფენები შედგება ორგანული ბამბის ქსოვილისგან რომელიც მაქსიმალურად უზრუნველყოფს სიმშრალეს დღეს ჩვენს ამანაჩი წარმოდგენილი არის ასევე ლანსინოს ბრენდის შუშის ბოთლი რომელიც გახლავთ ანტიკოლიკური შუშის ბოთლი აქვს ჰაეროვანი ვენტილაციის სისტემა რომელიც ხელს უწყობს კოლიკის თავიდან აცილებას ლანსინოს ბოთლი გამოირჩევა 100% სილიკონის სპეციალური ბუნებრივი ტალღოვანი პერისტალტიკური საწოვარით მარტივად იწმინდება და შესაძლებელია არის მისი ჭურჭლის სარეცხ მანქანაში მოთავსებაც კი. Შემდეგი პროდუქტი მინდა ასევე წარმოგიდგინოთ ლანსინოს ბრენდისგან, რომელიც გახლავთ რძის შესანახი პაკეტები, წინასწარ გახლავთ სტერილიზებული, შესაბამისად უსაფრთხოა მასში რძის შენახვა, აი სწორედ ასეთ შეფუთვაში არის შიგნით სტერილიზებული პაკეტები ოთახის ტემპერატურაზე ინახება 4-დან 6 საათის განმავლობაში მისი მაცივარში მოთავსების შემთხვევაში 4 დღე შეგიძლია შეინახოთ ხოლო საყინულეში რძე ინახება 6 თვიდან 12 თვემდე ლანსინოს ლანოლინის კრემი კი რომელიც აი ახლა ჩემს ხელთ არის გახლავთ ბუნებრივი წარმოშობის პროდუქტი დამცავი დამატენიანებელი და დამარბილებელი თვისებებით ის აჩქარებს ჭრილობის შეხორცებას და ეპიდემიის იცავს დაზიანებისგან. გამოიყენება ორსულობისა და ძუძუთი კვების დროს, არის ჰიპოალერგიული, უსუნო და უფერო და ბოლოს ლანსინოს ბრენდს აქვს ასევე წარმოდგენილი მშობიარობის შემდგომი საფენებით. მოკლედ, დღეისათვის სულ ეს იყო. ეს არის ის აუცილებელი პროდუქტები, რომელიც როგორც დედას ასევე ჩვილს ძალიან ადგება და საჭიროც არის მაშინ, როდესაც უკვე სამშობიაროში იქნებიან დედა და პატარა და სწორედ PSP-მ წარმოგვიდგინა ეს შესანიშნავი ამანათი. Მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს პროდუქტები თიკას ეცნობოდა, მე ახლა გავეცანი და იმედი მაქვს, რომ ჩვენს მაყურებელსაც ეს რჩევები გამოადგებათ. მადლობა.